მოგესალმები, მარი, მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მივესალმები მთელ საქართველოს. მე მინდა სულითა და გულით მოულოცო დღევანდელი დღე, 3 მარტი ყველა დედას. მოვეფეროთ ცოცხლებს და ვახსენოთ და ვადიდოთ წასული დედები. ჩვენ ვიცით, რომ დედაზე უკეთესი ამ ქვეყანაზე არაფერი არ არსებობდა, არ არსებობს და არც იარსებობს. თქვენ პირადად გილოცავთ როგორც დედა დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა, მოგესალმებით სრულიად საქართველოს დედებს მოგილოცავთ დღევანდელ დღეს, იყავით ბედნიერები, ჯანმრთელები და იყავით ამაყები თქვენი შვილებით. მე დაახლოებით, არ ვიცი, 8 თვის უკან, ერთი წლის უკან ვთქვი, რომ ჩვენ გავაკეთებდით ციხეში გაკეთებული ნივთების გამოფენას და ეს ჩვენ დღეს მე და მარიმ და ჩემმა გუნდმა მოვახერხეთ. და ამის შესაძლებლობა ციხეში მე მომცა ციხის უფროსმა ბატონმა ნოდარ ქინქლაძემ, ზურაბ მოდებაძემ, გიორგი სანაძემ, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი ამ ციხის უფროსებს და მათ დედებს მიულოცავ დღევანდელ დღეს. აგრეთვე თქვენ ნახავთ იმას, რაც საქართველოში არავის არასდროს აი ამ ფორმით არ გაუკეთებია. და შეიძლება ადამიანებმა იფიქროს, რომ როგორ შეიძლებოდა ეს ციხეში გაკეთებულიყო, მაგრამ მე ეს შევძელი და გავაკეთე და ამის მომსწრე არის ყველა ციხის პატიმარი და ციხის ხელმძღვანელობა. მე მინდა ციხეში მყოფი პატიმრების დედებს მიულოცო დღევანდელი დღე. ნამდვილად. მე მინდა ემიგრაციაში მყოფ დედებს, ჩემს მეგობრებს, Facebook-ის მეგობრებს. ძალიან ბევრი მეგობარი გყავთ ნამდვილად. და მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე. მთელ საქართველოს დედებს მინდა მოულოცო დღევანდელი დღე. მე და მარი დღეს დაგათვალიერებიებთ ციხეში ჩემს მიერ, მე ვხელმძღვანელობდი და პატიმრების, კარგი ბიჭების, კარგი სპეციალისტების დახმარებით თუ რა გავაკეთეთ ჩვენ. მოდი მარი, დავიწყოთ. აი ეს არის ხელით გაკეთებული ყველაფერი, მაგრამ გააჩნია კიდე ხელს, როცა ციხეში არ შეიძლება არაფრის შეტანა. დაიჯერებთ? მთელ საქართველოს მინდა უთხრა ეს ყველაფერი არის ძველი ვენტილატორის რაღაცით, კიდევ რაღაცით, კბილის პასტით, რაღაცით გაკეთებული, ვინაიდან ციხეში არ შეიძლება შეტანა რამე დანადგარის. ეს არის ყველაფერი ხელით გაკეთებული და მეორე მსგავსი არ იქნება თქვენ რასაც ნახავთ. მოდი დავიწყოთ. თან მარი, შეხედე, ყველას აქ გებე. შეხედეთ, აჩვენეთ, ყველას აქ ინიციალი. აი შეხედეთ, გებე, გებე. აი ეს არის თამაში იცი? რა თქმა უნდა. მოდი, ერთი ნაბიჯი წინ წავიჭიოთ. ესენი რა არის მარი? შეხედეთ. აი ჩათვალე, ეს ყველაფერი არის ანტიკვარი დღეს. ყველაფერს აქვს გებე. ეს ყველაფერი არის ძვირფასი და ციხეში გაკეთებული. წარმოიდგინეთ, აი ამას ხო უნდა ნიჭი ხო უნდა. აი ციხეში ადამიანები ზიან და არიან უზომოდ ნიჭიერები. ამის გაკეთება ძალიან დიდი ტვინი უნდა. აი შეიძლება ყველაფერი დანადგარი ქონდეს და ეს ვერ გააკეთო შეხედეთ. ეს შეხედეთ გ ბ 15 წელი ქონდა ამ კაცს მისჯილი და ერთმანეთს ეხმარებოდნენ და ეს გავაკეთეთ. შეხედეთ. აქ ახლა ეს ჩვენ ძალიან შორს წაგვიყვანს. შეხედეთ. ძალიან შორს წაგვიყვანს. იგივე არის ჭადრაკი, გ ბ, გ ბ და ესეა ეს. ეს რა არის? პატიმარი დედას ყვავილს აძლევს. ეს სასანთლე კიდევ ციხეში არის გაკეთებული. მოდი, წავიწიოთ აქეთ წინ. რაც ციხეში მარი პირველი გავაკეთე, გავაკეთებიე და ვთხოვი ბიჭებს და ყველა იმ ბიჭებს, პატიმრებს, რომლებიც იყვნენ, ბევრი გამოვიდა. ყველას დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იმისთვის, რომ ჩვენ ეს შევძელით. ეს მარტო მე არ გამიკეთებია, ეს თქვენი დახმარებით გავაკეთეთ და ეს არის ალბათ 6 წლის შედეგი. მსგავსი გაკეთებულს ვერსად ვერასდროს ვერ ნახავ და საქართველოში მსგავსი არავის არასდროს არ უნახია. ბატონო გელა, ბოდიშს გიხდით, მინდა ეს დრო გამოვიყენო და ვთქვა ჩემი და ჩვენი გუნდის სახელით უღრმესი მადლობა ამ სიამოვნებისთვის, რასაც დღეს ჩვენ აქ ყველაფერს გვაჩვენებთ და აჩვენებთ საზოგადოებას. მოდი დავიწყოთ. საოცარი ადამიანი ხარ. პირველი, მოდი ეს დავდოთ. პირველი მარი ჩვენ რაც გავაკეთეთ იყო ეს. ეს არის პირველი რაც ვთხოვე ბიჭებს და მთელი ღამე ვხაზავდით რომ ეს გაგვიკეთებია. დედა. დედას ყვავილს ჩუქნით. ეს ყველა პატიმარს ეხება. პატიმრები ძალიან კარგი ადამიანები არიან და ნიჭიერები და მათ ცოტა ხელი შეწყობა ხელი შეწყობა უნდა. მეორე რაც გავაკეთე, მე მოსახლეობა მიცის რომ პატარა ბიჭი ვიყავი, როცა დედა გარდამეცვალა და სენაკში ქუჩას დედის ქუჩა დავარქვი და შეხედეთ. აი ეს გავაკეთე სიმბოლურად დედის ქუჩა 59 ნომერი. საქართველოს დროშა გბ. რაც შეეხება ამათ, ეს არის, არ ვიცი, აი ციხეში შავებმა იციან ყველაფერი ამის ფასი. ფასი როგორ ამის როგორ გითხრათ? ფასი კი არა. ღირებულება ამის როგორ არის იცით? აი ეს არის ისეთი ნივთი, რომელსაც ვთქვათ არავინ არაფერში არ გასვლის, იმიტომ რომ ეს ხელით გაკეთებულია და ეს ყველაფერი არის ანტიკვარი. თქვენ წარმოიდგინეთ, აჩვენე რა დონეზეა გაკეთებული. ეს პატიმრებმა, ვინც ციხეშია ნამყოფი, ეს ყველაფერი იციან, თუ დღეს ეს როგორ ფასობს, ეს არის დღეს შეუფასებელი, ეს არის ჩემი ოჯახის ნივთი უკვე, რომელიც ჩემს სპეციალურ ოთახს ვაკეთებთ გამოფენას. ესეც აჩვენეთ, შეხედეთ. აი, შეხედეთ მარი, აი წარმოიდგინეთ თქვენ რაღაცისგან ყვავილი როგორ გააკეთეს, შეხედეთ. მოდი ჭადრაკი. საოცარი ენერგია. აი უყურეთ, ჭადრაკი. აი მიდი და მანახე მეორე მსგავსი. ვერსად ვერ ნახავ მსგავს. ეს მე და ჩემმა მეგობრებმა შევძელით. მოდი მარი აქედან. აი შეხედეთ. ეს არის ავტომობილი, Mitsubishi-ს პიკაპი. GB. GB Toyota-ს პიკაპი, GB. ზარდახშა, Lexus-ი. აი აქედან დაიწყო საქართველო. პირველი ავტომობილი. ჩვენი ბავშვობა. ჩვენი ბავშვობა. აი შეხედეთ. ეს არის აკვანი, ეს არის ბავშვების სათამაშო, ეს არის ჩიბუხი, ყალიონს რო ვეძახით და აგერ კიდევ, რა ვიცი, აგერ კიდევ არის ძალიან, აი ეს ახლა ადამიანმა რო, აი შეხედეთ ესენი როგორი გაკეთებულია. აი ეს ყველაფერი არის ხელით გაკეთებული და ინსტრუმენტის გარეშე, აი ერთი ნაჟოვკაც კი არ ქონდათ. და გულით. ეს არის გულით გაკეთებული. შენ წარმოიდგინე, აქ ისეთი რამეა გაკეთებული, არ ვიცი, აი შეხედეთ. პიკაპი, მერსედესის პიკაპი, GB, აჩვენე. ვიღაცამ თქვა, ესო კაცო, ერთჯერ ნარდზე რაღაცა იყო და ეგერ იყიდებაო. ბიძია თუ იყიდება 1 მილიონ დოლარს მოგცემ. 1 მილიონ დოლარს მოგცემ დღეს რა ნარდსაც ნახავ, მომიტანი ერთი ცალი 1 მილიონ დოლარს მოგცემ და ის რაღაცას რო იქ ზღაპარს ყვები სირცხვილია, მაგრამ ახლა თქვენნაირებზე გელენვაგენი. შეხედეთ. საოცრება. შეხედეთ, გბ ჩანს. აი ეს მერსედესი, ეს ეკლესია, ეს გამიკეთა ერთი ყოფილმა უშიშროების ერთ-ერთი თანამშრომელი იყო, 10 წელი ქონდა და აი ესენი კიდე ყველაფერს ადამიანები ეჩვევიან და ეგუებიან. შეხედეთ. ყველაზე კრეატიული მხარე. ჩემი ავტომობილის ნომერი 777. ეს კიდევ 777, მაგრამ ეს უკვე სხვა მასალით გაკეთებული. ბოქსიტით თუ რაღაცას ეძახიან. აი ეს მაჩვენე, აი ეს რა მაგარია, შეხედეთ როგორი გაკეთებულია. ეს კიდევ ჩემი ავტომობილის ნომერი. ეს კიდევ ჩემი ავტომობილის ნომერი, ეს სიმბოლურად გავაკეთეთ GB, სიმბოლურად გავაკეთეთ GB და აი ამას ხო ხედავთ ქვევით, მოდი ახლოს ეჩვენე. მოდი, გადავინაცვლოთ ძალიან საინტერესო თემას ვეხებით. ძალიან ამას ელოდება მთელი საზოგადოება. ამდენი ხანია ამას ელოდებიან და მინდა კიდევ გავიმეორო და იმას უთხრა იმ ვიღაცა ქალბატონმა ბაზრობაზე ნარდი აჩვენა დაგორო 14 ლარი ღირსო. სამარცხვინო ქალბატონი, სამარცხვინო, აი ოჯახში რო არ უნდა შემოუშვამ ასეთი ქალბატონი. აი ნახეთ. აქით მობრძანდით, შეხედეთ, მოდი მე იქით გადავალ, მარი შენ აქით იყავი. შეხედეთ. გებე. თუ მსგავსი ნარდი თქვენ სადმე ნახეთ, ეს არის ხელით, შეხედე, ხელით გაკეთებული. აი უყურე, ფრიზონ და რა ვიცი, აი ყველაფერი არის აქ. შეხედეთ. შეხედეთ გებე. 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 ეს არის ციხეში, ეს არის, ამით ვცხოვრობდი ეს 6 წელი. გელა ბარკალაია გებე. აი ამას რა შრომა ჭირდება? ერთი ნარდი რო გააკეთო, მარი, ერთი ნარდი რო გააკეთო, 3, 4, 5 თვე ჭირდება. თავიდან. ბეშ 4, აბა, ისროლე ერთი. ვა, შაშისე. წარმობრძანდით. აგერ შეხედეთ. აი ეს არის ყველაფერი ანტიკვარი. დღეს რომ მილიარდი დოლარი გადაიხადო. მილიარდი დოლარი რო გადაიხადო, აი მსგავს ვერ ნახავ. იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ხელით გაკეთებული. და აქედან არის მერე ვიღაცა სადღაც რო ამსგავსებს და სადღაც რო ყიდიან. აი ეს არასდროს არ გაიყიდება. ამ ყველაფრის მთავარი არსი თქვენი ისტორიაა, ბატონო. რა თქმა უნდა. იმიტომ არის შთამბეჭდავი. აგერ სად შეიქმნა? აჩვენეთ, ეს მთავარი არის რომ ციხეში შეიქმნა, ციხეში არის გაკეთებული. აი მობრძანდით. აი შეხედეთ. აი პირველი ეს ნარდი იყო რო გავაკეთეთ. აი შეხედე. გელა ბარკალაია ფრიზონ. აი ეს არის ნარდი, რომელიც რა ვიცი, აი შეუფასებელია ეს ნარდები. მოდი იქიდან გადმოვალ, ხო? შეუფასებელია და ეს არასდროს არ გაიყიდება და შეიძლება იმ ადამიანებს რაღაც რაოდენობა ვაჩუქო, ვინც ამის ღირსია. დაიმსახურეს, ხო? დაიმსახურა. მობრძანდით. მოდი დავიწყოთ აქედან. აი უყურეთ, აი ეს. აქით თუ გადმოხვალ, კარგი იქნება, მობრძანდით. ნელა. აი შეხედეთ. რამდენი შრომა ჭირდება ამის გაკეთებას. აი წარმოიდგინე, რამდენი შრომა, აი შეხედეთ. ახლა ერთს ავიღებ, მოდი ერთი გადავალ მეც და უყურეთ ახლა. ამას რომ მე უყურებდი, თვალს არ უჯერებდი. წარმოიდგინე რაღაცა ძაფი, ხო? და ეს იქსოება. და ამას უნდა მოკლედ ერთი ღამე ერთი შეიძლება გააკეთო, ერთი მწკრივი რა. და რამდენი დრო ჭირდება. გებე, ეს ყველანი არის ნაკურთხი. ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობდა ამ ყველაფერზე. რა თქმა უნდა, შეხედეთ. თქვენი ისტორიული საქმეები გიკეთებიათ. შეხედეთ თვალებს შეხედეთ. წარმოიდგინე ახლა ამას რამდენი დრო ჭირდება, ხო? აი ეს არის ის, რაც მე ციხეში შევძელი. წამობრძანდით, აი ეს ნახეთ. აი უბრალოდ ნახეთ რა დონეზეა გაკეთებული, შეხედეთ. აი შეხედეთ რა ნამუშევარია. მარი მსგავს მეორეს ვერ ნახავ. აი ეს დღეს. რომ მითხრა, ამდენს გადავიხდიო, ღმერთმა დამიფაროს, რომ შეიძლება ადამიანს ვაჩუქო, მაგრამ ეს გავაკეთო, არა, ეს ჩვენი მუზეუმისთვის იქნება აუცილებლად. ძალიან მალე. შეხედეთ რა დონეზეა შესრულებული, ახლოს აჩვენეთ. ახლა ეს ნახეთ. ეს გული ამიჩუყდა. აღორე, წაიკითხე. მათე ბარკალაიას, ეს ხატი მამაშენმა გელა ბარკალაიამ მოგიძღვნა შენ ციხიდან, ღმერთი იყოს შენი მფარველი. გელა ბარკალაია და თარიღი. 1 ოქტომბერი 2020 წელი. ახლა ნახეთ რა დონეზეა გაკეთებული და შეხედე, მარი. საოცრებაა. აი შეხედე. შეხედეთ. ღმერთო. აი შეხედე რა გაკეთებულია. გებე. ყველაფერი ეს იქ არის კურთხეული, ნაკურთხი. ეს პირველი ვიღაცამ თქვა, რომ არ შეიძლება, როგორ არ შეიძლება პატრიარქის სურათი ვიშოვეთ და პატრიარქი იცით, რომ ჩემთვისაც და მთელი საქართველოსთვისაც არის ყველაფერი და დიდხანს სიცოცხლე უსურვოთ და დღევანდელი დღე მინდა კიდევ ერთჯერ მოულოცო და აი უყურე რა დონეზე არის შესრულებული. აი იგივე გებე. წაიკითხე. დედა, ეს შენ მოგიძღვნა ციხიდან გელა ბარკალაიამ 29 სექტემბერი 2020 წელი. უყურეთ? წმინდა გიორგის ხატი. შეხედეთ. შეხედეთ რა გაკეთებულია. წამობრძანდით. აი შეხედეთ. ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი. წარმოიდგინე ახლა ზოგიერთი იტყვის, მობრძანდით, ზოგიერთი იტყვის, რომ აი ციხიდან გამოსულ ადამიანს არ დავასაქმებ, ეს შეცდომაა. ციხიდან გამოსული ადამიანი უნდა დაასაქმო ზუსტად, იმიტომ რომ მას ძალიან დიდი გზა აქვს გავლილი და ხელი უნდა შეუწყო, ხო? მე ახლა მინდა პირდაპირ უთხრა, დაახლოებით ჩემს კომპანიებში მთელ საქართველოს მასშტაბით გუშინ კიდე სამი ადამიანი მივიღეთ, დაახლოებით 160 ადამიანი კი მუშაობს, ხო? პატიმარი, ყოფილი პატიმარი და ყველა მუშაობს რეალურად რა. აი მობრძანდით. შეხედეთ. წარმოიდგინე ამას რამდენი ნერვები უნდა და ეს არის უბრალო კაცის გაკეთებული, აი პატიმრის გაკეთებულია. შეხედეთ რა დონეზე არის გაკეთებული. აი მოდი ნებისმიერი ავიღოთ, აი შეხედეთ. აი ეს ძაფები. მე არ ვიცი ამას როგორ ქსოვენ, როგორ არ ვიცი, ჩემი თვალით ხო უყურებდი, მაგრამ შეხედე. ამაზე გარეთ მუშაობდა, გარედან შევქონდა ეს მასალა. დიახ. ჩემი მძღოლი, ორივე მძღოლი ამ საქმით იყო დაკავებული, რომ სადმე თუ რამე იყო, აი ნახეთ ახლა მობრძანდით, აი შეხედეთ რა დონეზეა ეს ხატები გაკეთებული. შეხედეთ. აი შეხედეთ. აი ეს არის ყველაფერი ისეთი ხე, რომელიც იჭრება. ეს რა არის, წაიკითხე? დამზადებულია? დამზადებულია ციხეში გელა ბარკალაიას მიერ. რომელ წელს? 20 თებერვალი 2021 წელი. ამას ყველაფერს თავისი სახელი აქვს. მოდი, ეს კიდევ კარგად აჩვენე. ბატონო გელა, თქვენ ხალხის გაოცებას არ წყვეტთ, ხომ? აი უყურეთ. არც თანამშრომლების. აი შეხედეთ. აი აქედან მიგზავნიდნენ და კიდევ მინდა წამობრძანდით, კიდევ მინდა ერთჯერ დიდი მადლობა აქედან მობრძანდი მარი. დიდი მადლობა მინდა გადავუხადო იმ ბიჭებს, იმ პატიმრებს, ყოფილ პატიმრებს, ზოგიც ახლა ძის ციხეში, გადავუხადო იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მათ შექმნეს. ძალიან დიდი შრომა დაგვჭირდა ჩვენ ამაში, ეს არ არის მარტივი. დღეს საქართველოს ტერიტორიაზე მსგავსი ნარდი იქნება თუ ჭადრაკი თუ ნებისმიერი რამე, ერთ ადამიანს არავის არ გააჩნია და არასდროს არ გააჩნდა. ეს არის ერთი კაცის, გელა ბარკალაიას, რომელიც იქნება ჩემს მუზეუმში. ძალიან მალე მაგარი მუზეუმი გვექნება და ბევრი რაღაცა კიდე, რა ვიცი. მე მინდა კიდევ ერთჯერ დიდი მადლობა გადავუხადო ციხის ადმინისტრაციას. ვინაიდან მოგვცეს საშუალება. როცა იცის ციხის ხელმძღვანელობამ, რომ შენ წესიერი კაცი ხარ, მაგრამ მოხვთი ციხეში, ის არ კითხულობს რატომ მოხვთი. ყველას ერთნაირად ექცევიან, მაგრამ მათ იცოდნენ რომ მე ამას შევძლებდი. და გოგა სანოძეს როცა ვთხოვე რომ ამას გავაკეთებ, მეთქი ვერც კი წარმოედგინა რომ ეს გაკეთდებოდა. მაგარი ცეხია თვითონ იმაში ციხეში და აი წარმოიდგინე ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ აი ეს სიტყვები დღეს მეთქვა. ყველა ციხის უფროსს დიდი მადლობა მინდა გადაუხადო და კიდევ ერთჯერ აჩვენეთ, მარი ეს დაიკავე. აი თქვენ ვერ წარმოიდგენთ აი ამის გაკეთებას რამდენი ნერვები ჭირდება. შეხედეთ. აი შეხედეთ. ეს ყველაფერი არის ანტიკვარი. აი მსგავს ვერ ნახავთ, შეხედეთ. აი ეს არის ციხე. ახლა მარი, შენ გაინტერესებს რა მითხარი დღეს რა შეკითხვა დამისვი? ჯერ პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ საზოგადოებამ არ იცის, თქვენ იყავით სანიმუშო პატიმარი და ეს უნდა იცოდნენ აუცილებლად. ბატონმა გელამ ძალიან ბევრი რაღაც შეძლო, რაც ადამიანი ამას გარეთ მყოფი ადამიანიც ვერ მოახერხებდა, ასე რომ მადლობა თქვენ. მე დღეს სპეციალურად არ ჩამოვიტანე საბუთი, სადაც აი მაგას გულისხმობდი. სადაც სამივე ციხის უფროსიდან მაქვს საბუთი როგორც სანიმუშო პატიმარი. როცა მე იქ ლექციებს ვკითხულობდი და იქ განმავითარე ბიზნესი სვანეთში და გაოცებულები იყვნენ მოსული სტუმრები. უბრალოდ ეს მე ვიცი, როგორ უნდა გავაკეთო, ვიცი. ანუ თქვენ იქ ტყუილად არ იყავით? არა, ერთი დღე მე ციხეში ტყუილა არ ვყოფილვარ, ერთი დღე. არიან ახლა ადამიანები ხუთჯერ მოიხადეს, ექვსჯერ მოიხადეს და ისიც არ იციან. მოიხადეს და სად მოიხადეს ისიც არ იციან, აი ესეთიც ბევრია, მაგრამ მე მინდა ყველას უსურვო, რომ რაღაცა კანონი კიდევ ერთჯერ გამოვიდეს და ყველა გამოვიდეს ციხიდან და თავის ოჯახს დაუბრუნდეს, იმიტომ რომ ოჯახს ჭირდება მამა. გასაგებია დედა, მაგრამ მამა მაინც არის მამა. კიდევ ერთჯერ მინდა ვთხოვო მოსახლეობას, ხვალიდან შეუძლია ნებისმიერ ადამიანს, მით უმეტეს ყოფილი პატიმარი ყველა მოვა ხვალიდან აქ ან მისი ოჯახის წევრები. კი, დასათვალიერებლად და მე ვეცდები ყველანაირად, რომ ხელი შევუწყო და დავათვალიერებიო ციხეში გაკეთებული ნივთები. ხვალიდან ველოდები ძალიან ბევრ ადამიანებს, რომლებიც აი ამას დაათვალიერებენ. რა სიტყვი, მარი? მსგავსი რამე გაგიგია? არა, მე ხო გეუბნები დღეს დილიდან რომ დავიწყეთ ამ ყველაფრის მომზადება. მადლობა ჩვენს გუნდს, ჩვენს თანამშრომლებს, რომლებიც მხარში დაგვიჯდნენ და ძალიან მოკლე დროში ეს ყველაფერი გამართეს და გამოიტანეს საჩვენებლად. ბატონო გელა, დაგისვებთ იმ კითხვას აუცილებლად. კი ბატონო, მე წეღან გკითხეთ ამ ყველაფერს რომ უყურებდით, ძალიან მაინტერესებდა. ეს მნიშვნელოვანი კითხვაა. თქვენც, ანუ მე ფენომენალურად გენიოსი ადამიანი ხართ და შთაბეჭდილების ქვეშ ვარ, მაგრამ მე გკითხეთ, ანუ ციხეში რომ შეხვედით, მაშინაც ესეთი იყავით თუ ციხეში ჩამოყალიბდით ესეთ ადამიანად? უყურე, ციხეში როგორ იყო? ციხეში მე ყოველთვის რაღაცას ვაკეთებდი, ისე არ გავჩერებულ ვარ და ციხეშიც ტყუილა რო ვიყავი, ეს შენც იცი და ძალიან ბევრმა თქვა. ნამდვილად. მაგრამ ამის დროც მოვა მერე. ტყუილად არ ყოფილხართ ბატონო გელა, მუზეუმი შექმენით. გაირკვევა. მაგრამ რა მასწავლა ციხემ? რაც მთავარია ციხემ ის მასწავლა. ციხემ მასწავლა მოთმინება. თორე მე ისეთი დედის გაზრდილი ვარ. ნამდვილად. მანამდეც ჭკვიანი ვიყავი. დღესაც ჭკვიანი ვარ და სიცოცხლის ბოლომდე ჭკვიანი ვიქნები. რატომ იცი? მე აი ამ ქალს, რომელსაც დედა ქვია, არ შევარცხვენ. ჯერ მე არ მახსოვს, რომ არ მახსოვს, აი არ მახსოვს, რომ ჩემთვის დედაზე ვინმეს შეეგინებიოს. დედა ჩემის ერთ-ერთი ის იყო პატარა ფურცელზე დაწერილი დამხვდა ხო, მერე რო წავიკითხე ვნახე რომ და იქ რაღაცები ისეთი რამე ეწერა, არ მინდა მაგას რომ დაუბრუნდე. მთავარი დედა თქვენი მარტო ამის გამო იამაყებდა იქიდან ნამდვილად. ეს რო ნახეს ციხეში ხელმძღვანელობამ, აი ცრემლები მოდიოდათ, იმიტომ რომ ისინი ადამიანები არიან, ხო? და ყველანაირად პატივს გვცემენ, ციხე არ არის ახლა ის, რომ ჩაკეტილი იყო და რაღაცა თუ ნორმალური ადამიანი ხარ, ყველანაირად საშუალება გეძლევა, რომ ყველაფერი გააკეთო. კიდევ ერთჯერ ვაჩვენოთ, არის ახლოდან. ეს არის ჩვეულებრივი პატიმრების გაკეთებული. კიდევ შეხედეთ, ეს არის ყველაფერი ჩვეულებრივი პატიმრების გაკეთებული, მაგრამ ყველა ნივთს აქვს გებენ. ვინაიდან ეს ჩვენს ოჯახს ისტორიას დარჩება, როგორც ისტორიას დარჩება, რომ დედის ქუჩას შევარ. კიდევ ეს ერთჯერ ვანახოთ. აი ეს ყველაფერი, რასაც ხედავთ, კიდევ ერთჯერ გადავავლოთ თვალი. ეს კიდევ ერთჯერ ვაჩვენოთ. აი ეს ძალიან დიდი შრომის შედეგია. თქვენ წარმოიდგინეთ მარტო ეს ასოები. წარმოიდგინე მარტო ეს ასოები ამოჭრათ, მოიწიეთ აქეთ, მარტო ეს ერთი დღე კი არა, ერთი კვირა უნდა, ქეთი, ერთი კვირა უნდა, რომ ეს ერთი ასო ამოჭრა მარტო, წარმოიდგინე შენ. და ეს ზაფები, ეს ჩემი იმით არის რა, როგორ გაგვიკეთებია. ახლა კიდევ ერთჯერ აქეთ მოვუბრუნდეთ ლეგენდარულ ნივთს. აი უყურე. შავებმა იციან. შავებმა იციან, ციხე მისის, ციხეში ნამყოფმა ადამიანმა იცის ამის ფასი. ეს არის შეუფასებელი და ამას ძალიან დიდი შრომა ჭირდება. ეს არ არის სადღაც იქ გაკეთებული, ეს არის ციხეში გაკეთებული და ეს არის ხელით გაკეთებული. შეხედეთ, მე მგონი 19 ცალია და ეს არის ყველა ერთმანეთზე უკეთესი ნარდი, მსგავსი ნარდი არ არის. მოდი, კიდევ ერთჯერ შევაფასოთ დღევანდელი დღე, თქვენ კმაყოფილი ხართ. მსგავსი რამე არ გაქვთ ნანახი. მართლა არ მაქვს ნანახი, არსად არასდროს და მე ბედნიერი ვარ, რომ აქ ვარ. თქვენთან ერთად ყოველი დღე დღესასწაულია. მე ეს შევძელი. ეს გამოფენის გაკეთება ზუსტად დედის საპატივცემლოდ. და ყველა დედას კიდევ ერთჯერ მივულოცავ დღევანდელ დღეს და ეს რაც გაკეთებულია ქალბატონებო არის თქვენი სახელით გაკეთებული და მინდა ეს გამოფენა ხვალიდან უკვე ჩვენ გახსნილად გამოვაცხადოთ და ეს არის ყველა დედების საპატივცემლოდ. გისურვებთ წარმატებებს და თუ რამე კარგი ამ ქვეყანაზე არსებობს, თქვენთან დედებთან ყოფილიყოს..